Partia Lelos lideri Badri Japaritze deputatis mandatistuis meore dibrzolebs. Mas shemdeg rats Khartuma otsneba mas deputatis uplebamosileba sheuzqita Lelom gadeqvita romis Rustavshi majoritarobis kandidatat dasakhaldes. Am sakitqze dges Lelos tsentralur ofisshi shida partiuli mshjalobats mimdinareobda. Ekneba tu ara Badri Japaritzes opozitsiuri spektris sruli mkhardajera. Is politikuri konsultatsiebis shedegad gadeqdeba. Lelos partiis ofisshi politikur konsultatsiebze pirvelad natsionaluri mozraoba mivida. Uke tsnobilia rom Rustavshi majoritarobis kandidatat Badri Japaritzis dasakhelebas ofitsialurat mkhars uchers qvelaze didi opozitsiuri partia. Ჩვენ განვიხილეთ ეს საკითხი, ნაციონალური მოძრაობა არ დააყენებს კანდიდატს და მხარს დაუჭერს ბატონ ბადრი ჯაფარიძეს რუსთავში. ჩვენ ვიზიარებთ იმას, რომ ეს უნდა იყოს საერთო პლატფორმა, ვიზიარებთ იმას, რომ ეს უნდა იყოს ერთიანი ძალისხმევა ზოგადად და ვიზიარებთ და ვიაზრებთ ასევე იმასაც, რომ რა თქმა უნდა, ძალიან რთული ბრძოლა იქნება, იმიტომ რომ ნამდვილად ხელისუფლება მთელი რესურსის მობილიზაციას შეეცდება, მაგრამ ნამდვილად დასაფასებელია ბატონ ბადრის ეს გადაწყვეტილება. Აქ საუბარი არ არის კონკრეტულად ბადრი ჯაფარიძის კანდიდატურაზე და იმ მაჟორიტარულ ოლქში ქართულ ოცნებასთან კონკურენციაზე. Აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ უპასუხოთ უკანონობას ერთიანობით. Არა შურიზიებით უპასუხოთ, არამედ ერთიანობით უპასუხოთ და ამით დავამარცხოთ ის აბსოლუტურად დამანგრევი და დესტრუქციული ქმედებები, რომელსაც ახლა ქართული ოცნება ახორციელებს. ბადრი ჯაფარიძეს ექნება სტრატეგია აღმაშენებელის მხარდაჭერაც. Პარტიის ლიდერის თქმით, არჩევნებში მონაწილეობას აპირებდნენ, თუმცა ლელოსთან კონსულტაციების შედეგად რუსთავში კანდიდატურას აღარ დააყენებენ. ბადრი ჯაფარიძეს ექნება პარტია დროას მხარდაჭერაც. Strategia აღმაშენებელი რეფორმების ჯგუფი, ჩვენი პარტნიორი პარტიები, რესპუბლიკური პარტია, ჩვენ ფიქრობდით რამდენიმე კანდიდატურასთან დაკავშირებით რუსთავში ვაპირებდით მონაწილეობის მიღებას. Თუმცა ჰქონდა დღეს კონსულტაციები და შევთანხმდით, რომ არ დავაყენებთ დიდი ალბათობით კანდიდატურას. დანარჩენ დეტალებზე, როცა გვექნება საუბარი ლელოს წარმომადგენლებთან, სტრატეგია აღმაშენებელს, უკვე დანარჩენ საკითხებზე შემდგომში ჩამოყალიბდებით. Ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება რუსთავის არჩევნები და იმედი მაქვს, რომ შედეგიც იქნება ხალხისთვის სასარგებლო. ბადრი ჯაფარიძის პარლამენტში დაბრუნების გადაწყვეტილებას მიესალმება პარტია გირჩი, თუმცა ისინი მისი კანდიდატურის მხარდაჭერისგან თავს იკავებენ. Იგივე პოზიცია აქვთ გიორგი გახარიას პარტიაშიც. Ამბობენ, რომ ჯაფარიძის კანდიდატურას მხარს არ დაუჭერენ, თუმცა პარტია რუსთავში არც კანდიდატურას დააყენებს. შუალედურ არჩევნებზე კანდიდატი არ ეყოლება არც ევროპულ საქართველოს, თუმცა პარტიაში ჯაფარიძის მხარდაჭერაზე გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ აქვთ. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი, რომელსაც გუშინ სადეპუტატო მანდატი ჯაფარიძის მსგავსად შეუწყვიტეს, ამბობს, რომ ოპოზიცია არჩევნებში მონაწილეობა არ უნდა მიიღოს და პარლამენტი უნდა დატოვოს. Zogadat Rustavshi itsit tken ro sakmaud opozitsiuri ganzqobebi ari akha es datastorda kitevats adglobivi archenadze rodesats rustavelebma kartul otsnebas tsaartves umravlesoba eset bunebrivi aris ganzqobebis machvenebeli archenebam da kidodro aris darchenili eqvi maks ro kartuli otsneba samtsukharot uketesi vegar gaxteba ametapze arvapirebt kharis daqeras magram martvad idi dro ari darchenili shesebamisat vnakhot me da chem samorchevlebs gichi samorchevlebs zogadat is gvaertianebs ro chveni pirveli archevania Amis ikit, ჩვენი საქმე არ არის ვინმეს მოუწოდოთ, ვინმე შემოხაზოს. Თუმცა ჩემი აზრით ძალიან სამართლიანი იქნება ბატონი ბადრი ჯაფარიძის პარლამენტში დაბრუნება. Იმიტომ რომ უსამართლოდ გაუშვეს გუშინ პარლამენტიდან და სამართლიანობის აღდგენის თვალსაზრისით იქნება სამართლიანი მის უკან დაბრუნება. Მართველი პარტია ლელოს გადაწყვეტილების წარუმატებლობაში დარწმუნებულია. Ამბობენ, რომ 2 აპრილის არჩევნებზე ბადრი ჯაფარიძე დამარცხდება. Უმრავლესობის შეფასებით რუსთავის ამომრჩეველი ჯაფარიძეს მხარს არ დაუჭერს, რადგან ლელოს ლიდერი კრიმინალთან კავშირშია მხილებული. Რუსთავის საზოგადოება არ არის ისეთი საზოგადოება, რომელმაც არ იცის გარჩევა და არის აღლითობა, რა გადაწყვეტილება მიიღოს ასამართლომ და რატომ არ შეიძლება ასეთი განაჩენის ქონე ადამიანი იმყოფებოდეს პარლამენტში. საზოგადოება ხედავს, რომ ამ ადამიანმა საზოგადოებაში დაანახა თავისი თავი, როგორც ერთ-ერთი პარტიის ლიდერმა, მაგრამ ადამიანმა, რომელმაც კონკრეტული დანაშაული ჩაიდინა და ეს დანაშაული სასამართლომ დაადგინა. შესაბამისად, პირდაპირ გეუბნებით, რომ რუსთავის მოსახლეობა ხაზგასმით უარს ეტყვის პარლამენტში ისეთი ადამიანების მოხვედრას, რომელთან
criminaltan aqs sheheba. Sakanomdeblo organoshi adgili mashemde gatavisobda rats kartuli otsnebis tsevrma Nino Latsabidzen parlamenti Rustavis merad archevis gamo datova. 2 aprils amomchevlebi Rustavshi parlamentis kholo Batumshi sakrebulos majoritars aircheven. Kushin kartuma otsnebam sam opozitsioner deputats Badri Japaridzes, Elene Khoshtarias da Shalvan Atelashuls sadeputato upleba mosileba sheuzqvita. Lelos lideristvis upleba mosilebis shetsqvetis mizezi sasamartlos ganecheni gaxda. Shalvan Atelashulisa da Elene Khoshtariastvis ki saparlamento sxdomebis arasapatio gatstenebi.